მე ქართველი ვარ ბუხაიძე, ბალღარეთის მთებში ვწევარ, რომ შემეძლო საფლავიდან ძმებო ცხვრებზე წამოწევა. მე სიცოცხლე ხელმეორე შევწირავდი მშობელს მხარეს, შევწირავდი იმაფ მიწას, დღეს რომ გულზე დამაყარეს. ვინც დავხედოთ გადაეცით, საქართველო მთებს დაველებს, რომ მისი ძე ბუხაიძე აქა მშლეთის ისმს ხელებს. არ ვუშვებდი დარიალთა გაფთრებულ ხვითელ გველებს. მე საფლავში არა ვწევარ, აქ დარაჯა დამაყენეს. დავუბარებ ყოველ ქართველს, მისი წმინდა ვალი არი მოკვდეს, მაგრამ მკერდით შეფქრა დერბენთი და დარიალი.